ძალიან ამაზე შეგვიძლია 1989 წელს ზეივით შეიძლება ეს იგი ადრე ისტორიის მიხედვით იყო გამაგებული ხო მაგრამ მერემ წერალთა კავშირის თავმჯდომარე იყო და იგი ამერიკელი არ უცხო და მე წავედი ამ წერილზე. აი აქ არის ყველაფერი ისე საცხოვრდეს, სადამყოფებდნენ ადამიანებს, რომ შანდობლი, იმიტომ რომ უკვე ესეთი პერიოდია, მეოთხე, მესამე საუკუნეები უკვე მოვდივართ სპარსეთის აქემენიდური სპარსეთის ეკლესია მორჩხალია გამოსახული. დღეს ეროვნულ მუზეუმს სტუმრობს მეოთხე ბრიგადის პირადი შემადგენლობის ნაწილი, ასევე ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერთა ნაწილი. მათი სტუმრობა ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ მუზეუმში, გამომდინარე იქიდან, რომ ისინი კიდევ ერთხელ ეცნობიან იმ გმირულ საქმეებს, რაც იმ პერიოდის საქართველოში მიმდინარეობდა. ვფიქრობ, რომ დღევანდელი ჩვენი აქ სტუმრობა არის ასევე სიმბოლურით, გამომდინარე იქიდან, რომ რამოდენიმე დღეში 23 თებერვალს, ზუსტად იუნკერების დღე არის, ეს დღე მიძღვნილია იმ იუნკერებისადმი, რომელიც 1921 წლის 25 თებერვალს შეეწირნენ ბოლშევიკების შემოტევას. ვთვლი, რომ მუზეუმმა სწორედ დაგვანახა ის ყველაფერი, თუ რამოდენ დიდი სიამაყეა, რომ ქვია როგორც იუნკერები, ასევე სამხედროები.